სალამი ჩემო საყვარლებო, მინდა გითხრათ, რამდენად ამაყი და ბედნიერი ვარ თქვენით. იბრძოლეთ იქამდე, სანამ ერთ ადამიანს მაინც ექნება ამ ბრძოლის მოგების იმედი და რწმენა. სიყვარულით გიორგი ვალერიძე, მინდაძე, კლდანის მერვე პენიტენციურიდან. გილოცავ დაბადების დღეს. და მალე გიორგის თავისუფლება მოგილოცავთ. მადლობა სუპერ. მოგილოცავთ ამ აუცილებლად გავიმარჯვებთ. დაგიმაგრებ ამას. დამაგრებ. კალუსაშვილმა მართლა გამიკეთა საოცარი საჩუქარი. 5 წელი მიუსაჯა ჩემ საუკეთესო შვილს. ეს 5 წელი იქნება ჩემთვის 5 დღე. წელს მართლა განსხვავებული დაბადების დღე მაქვს. ამდენი სტუმარი მე არასოდეს არ მყოლია. ასეთი სამშობლოს მოყვარული ხალხი და პატრიოტები ბრალი იმათ, ვისაც გული ცივი სისხლითაა სავსე და ამ სიყვარულის შეგრძნებაც რო არა. არ ვიტირებ მეთქი, მაგრამ ცოტა ამეტირა, არც მანახეს ჯერ, არც ჩამახუტეს ახლო, მაგრამ გიორგის თბილ ვერავინ ვერ გააციებს. იმდენად თბილი ბიჭია. გიორგის ვერავინ ვერ დაავიწყებს ამ დედაშვილურ სიყვარულს. ჩემთან ქონდა გზავნილი, ორი დღის წინ ფოსტით მომიტანეს. იმ გზავნილს ერთო და პაწა წინა წერილი ჩემთვის. დედიკო, თხოვნა შენ არ გჭირდება, მაგრამ გთხოვ ძალიან ბევრი გადაამრავლო ეს წერილი, ვინ ჩვენ გვერდით გვიდგას, ვინ სასამართლოში მოვა, ყველას დაურიგე ეს წერილი და ნახატიო. გიო, არ იფიქრო დედიკო, რომ არ გავაკეთე ეს პირობა, მაგრამ იმდენად ბევრი ვიყავით, არ მეყო ის 300 ცალი რო დავაქსერო. ხვალ ისევ გადავამრავლებ და ყველას დაგირიგებთ ნახატსაც და წერილსაც. გიორგის სახელი და გვარი, სახელი თავისი ატარებს, გვარი მინდაძეს ბიოლოგიური დედისაც ატარებს. ისიც ვერ ვკადრე გვარი შემეცვალა. იმდენად ვაჟკაცია გიორგი.